Საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. მეხურბლეების პროტესტი გრძელდება, აქციის მონაწილეები ფინანსთა მინისტრის ბრძანების გაუქმებას ითხოვენ. ინფორმაციისთვის ფინანსთა მინისტრმა ივანე ჯავაჭავარიანმა ხორბლის და ფქვილის ავტომობილებით იმპორტის შეძლუდასთან დაკავშირებით ბრძანება გადაავადა. კერძოდ მინისტრის 14 სექტემბრის ბრძანებით იმპორტზე შეზღუდვა 1 ოქტომბრიდან ამოქმედება, მაშინ როცა მინისტრის წინა 22 აგვისტოს ბრძანების თანახმად ამ პროდუქციის ავტომობილებით იმპორტი მიმდინარე წლის 15 სექტემბრიდან უნდა აკრძალულიყო. არავით თარდათმობაზე არ მწავალ ჩვენ. ეს არის კორუფციული გარიგების ნაწილი, რომელიც ჩაიდინა ამ მინისტრმა, სხვა ჩვენ აზრი არ გაგვაჩნია, იმიტომ რომ არავითარი დასაბუთება იმისი, რომ ეს უნდა აკრძალულიყო, იმისგან არ არსებობს რა. ეს მინისტრი არ არის ჩვენთან ერთად. არ არის ხალხის სამსახურში. გვაცლიან რომ იტყვიან ლუგმას. ამოდენა ხალხი, იმიტომ რომ ჩეკრებილები, ვალები გვაქვს, ბანკის ვალებით აქვს ნაკიდი მანქანები. და ესე უცბად ესე რომ ხელფენს გვაჭრიან. არ გამოვა რა. ბანკიდან ფული აქვს გამოტანილი ხალხსა და რითი უნდა გადაიხადონ, ზოგსა სახლები აქვს ჩადებული. რა სად უნდა წავიდნენ? კიდევ გადავკეთებთ. მანამ რაღაცა გზას არ გვახსოვს. ბანკთა შორისი გადარიცხვების მიღების დრო ხანგრძლივდება ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის 17 სექტემბრიდან ბანკთა შორისი საგადასახადო სისტემის სამუშაო გრაფიკი 1 საათით გახანგრძლივდება, რაც ეროვნული ბანკის განმარტებით კომერციულ ბანკებს საშუალებას მისცემს მომხმარებლების გადარიცხვების სამუშაო დღის 18 საათამდე შეასრულონ. დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის შესაძლოა სეფში დაბრუნდეს. ამ უწყების სეფში დაქვემდებარებაში გადასვლის საკითხი დღის წესრიგში ჯერ არ დამდგარა, თუმცა როგორც სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელი BMG-თან აცხადებს, ამის შესახებ საუბარია კულუარებში და ინდუსტრიას შესაძლებლობებთან დაკავშირებით მკაფიო პოზიცია აქვს. დევიხა ჩინაშვილის ზედამხედველის სეფში დაბრუნების წინააღმდეგია და ფიქრობს, რომ პირიქით დამოუკიდებელი ზედამხედველის სტატუსი კიდევ უფრო გასაძლიერებელია. სიპის საპენსიო სააგენტოს დირექტორის პოსტს ლევან სურგულაძე დაიკავებს. საპენსიო სააგენტოს სამეთოყრეო საბჭომ ლევან სურგულაძეს სააგენტოს ხელმძღვანელის თანამდებობაზე კანონის თანახმად კონკურსის წესით შეარჩია. სიპის საპენსიო სააგენტოს დირექტორის პოსტზე საჯარო კონკურსი 10 აგვისტოს გამოცხადა, სულ შევიდა 60 საათი განაცხადი, რაც შეეხება თანამდებობრივ სარგოს, რომელზეც ბოლო პერიოდში მითქმა არ წყდებოდა. დირექტორის ხელფასი 10,000 ლარიდან 15,000 ლარამდე იქნება. კიდევ ერთი საკადრო გადაადგილება საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილედ ნათია თურნავა დაინიშნა. ნათია თურნავა საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილის პოზიციაზე 2013 წლიდან მუშაობდა. მანამდე იგი 20 წლის განმავლობაში ხელმძღვანელ თანამდებობას იკავებდა კერძო და საჯარო სექტორებში. იყო უმსხვილესი ქართული კერძო სამრეწველო ჯგუფის მმართველი საბჭოს წევრი და ჯგუფის შვილობილი კომპანიის საქართველოს საერთაშორისო ენერგო კორპორაციის აღმასრულებელი დირექტორი. სადაზღვევო ინდუსტრია მოგების გადასახადის რეფორმასთან დაკავშირებით პრემიერთან შეხვედრას გეგმავს. ამის შესახებ საქმის კურს სადაზღვევო ასოციაციის ხელმძღვანელმა განუცხადა, როგორც ცნობილია, საფინანსო სექტორისთვის მოგების გადასახადის რეფორმა ჯერ 2019 წლამდე, შემდეგ 2023 წლამდე გადავადა. დევიხა ჩინაშვილი ამბობს, რომ ინდუსტრიისთვის გაუგებარია, რატომ აღმოჩნდნენ რეფორმის მიღმა, რადგან სადაზღვევო ინდუსტრია სხვა სექტორების მსგავსად სჭირდება მხარდაჭერა. ის რატომაც ჩვენ ისევ დაგვბლოკეს იმიდან არც მესმის ესიერად თუ გახსოვთ მაშინ ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრმა რატომ ამოგამ თქვა რომ ეხლა არაო, მაგრამ მე გავაგრძელებთო. ახლა მოვიდა შემოდგომა და დავიწყებთ ისევ ამაზე საუბარს, იმიტომ ბუნებრივია არსებობს არაერთი არგუმენტი იმის შესახებ, რომ ჩვენ ისევე როგორც მშენებლებს, არ ვიცი, მეთევზეებს და ყველას გვეკუთვნის გვჭირდება ეს ის განსაკუთრებით ისე დროს, როდესაც ჩვენ როგორც რეგულატორული მოთხოვნებიდან გამომდინარე, ისე ბაზრიდან გამომდინარე კაპიტალიზაციის და ჭირდება, რომ ჩვენც უნდა შეგვიწყვონ ხელი. თბილისის მერია მელიავას ბაზრობის საომავლო განვითარების გეგმის შემუშავებაზე ტენდერი გამოაცხადა. დოკუმენტაციაში აღნიშნულია, რომ ტერიტორიაზე არსებული ობიექტები ტვირთავს და აფერხებს საგზაო მოძრაობას, იგნორირებულია მდინარესთან კავშირის საშუალება, არსებულ სარეკრეაციო სივრცეებს დაკარგული აქვს თავდაპირველი ფუნქცია, აღინიშნება ნიადაგისა და ჰაერის დაბინძურების მაღალი რისკები და რაც ასევე საფრთხეს უქმნის ტერიტორიაზე მაცხოვრებლების ჯანმრთელობას. ბუნებრივია, საქმის კურსი თემაზე მუშაობას გააგრძელებს.
თბილისის ქუჩებში საგზაო სამუშაოები 20-25 ოქტომბრისთვის დასრულდება. ამის შესახებ თბილისის მერმა კახაკალაძემ საცობებთან და ქუჩებში მიმდინარე სამუშაოებთან დაკავშირებით განაცხადა. მისივე თქმით, ქალაქის საცობები საგზაო სამუშაოებს არ უკავშირდება, არამედ ამის მიზეზი მომრავლებული ავტომობილებია, რაც შეეხება საგზაო სამუშაოებს, მისი განმარტებით ყველაზე რთული ეტაპი იმ დასრულებულია. მარცხენა საჭიენ ელექტრო მიკროავტობუსები და ავტობუსები შესაძლოა სრულად გათავისუფლდეს დამატებული ღირებულების გადასახადისგან, ხოლო მარჯვენა საჭიანები დაიბეგროს. ამის შესახებ პარლამენტის გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარემ კახა კუჭავამ განაცხადა, დეპუტატმა კანონპროექტი დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე წარადგინა. მომავალი წლიდან თბილისის მაცხოვრებლებს პარკინგის ხარჯები გაეზრდებათ. აღნიშნულს ახალი სისტემა ითვალისწინებს, რომლის მიხედვით დედაქალაქში ზონალურ საათობრივი პარკირების მექანიზმი შემოდის. შესაბამის საკითხზე თბილისის მერიამ კანონპროექტი მოამზადა და პარლამენტთან კონსულტაციებს გადის. რა წერია კანონპროექტში, სალომე მეცხვარეშვილი შეეცადა ამ დეტალების გარკვევას თბილისის ვიცე-მერთან ირაკლი ხმალაძისთან. სალომეს აღმშვიდობს. ხა სწორად აღნიშნე, მომავალი წლიდან დედაქალაქში მცხოვრებებისთვის პარკინგი ძვირდება. პარკინგის წლიური 50 ლარიანი გადასახადის გარდა მძღოლებს თბილისის ზოგიერთ უბანში დამატებით საათობრივად მოუწევთ პარკინგის საფასურის გადახდა. თუმცა ახალი სისტემის ამოქმედებისთვის ჯერ შესაბამისი კანონმდებლობა არ არსებობს, სწორედ ამიტომ აღნიშნულ საკითხზე მერია პარლამენტთან ერთად მუშაობს. კანონპროექტის დეტალებზე საქმის კურსთან დედაქალაქის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ ისაუბრა. რა ეღირება თბილისში პარკინგი, ამის ხმა ვიცე-მერს უჭირს, რადგან ეს საკრებულოს გადასაწყვეტია. კონკრეტულ უბნებს და გადასახადს სწორედ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი დაადგენს, თუმცა ვიცე-მერის ინფორმაციით თანხა ახლოს იქნება საფასურთან, რომლებიც დღეს კერძო საპარკინგო ადგილებზე მოქმედებს, რაც შეეხება მაღალი გამავლობის ავტომობილებს, შესაძლოა მათთვის პარკინგის განსხვავებულმა ტარიფმა იმოქმედოს. შეიძლება აღებული იყოს მაჩვენებელი კომერციული პარკინგების საფასურების, როგორც მაქსიმალური ზღვარი, ანუ არსებობს დღესაც ხო კომერციული პარკინგები, როგორც მიწის ზეზე და ასევე მიწის ქვეშ და იქ საათობრივი საფასური არსებობს, რომელიც მნიშვნელოვნად აღემატება მუნიციპალური პარკირების წლიურ საფასურს. თუ გადავიყვანთ 1 საათის ღირებულებაში, შესაძლებელი არის, რომ დაახლოებით იმ ზღვარში იმსჯელოს საკრებულომ, რომელიც დღეს კომერციული პარკინგის საფასური არის დადგენილი კერძო მეწარმეების მიერ. რა იქნება საათობრივი პარკინგის ზუსტი საფასური უცნობია, მაგრამ თბილისის მერიაში უკვე დაზუსტებით იციან, რომ შეღავათიანი სისტემა არ იარსებებს. ანუ თუ თქვენ მუშაობთ ცენტრალურ უბანში, სადაც საათობრივი პარკინგი მოქმედებს და თქვენს მანქანას ფასიან პარკინგზე ყოველდღე აჩერებთ, თქვენს ჯიბეს ეს დღეში 10 ლარი მაინც დაუჯდება. წელს მეტროსისტემას 4 ახალი შემადგენლობა დავამატეთ, 4 დაემატება მომდევნო წელსაც და იმის მომდევნო წელსაც ეს იმიტომ, რომ გაზრდილი მგზავრების ნაკადი კომფორტულად გადავიყვანოთ მეტროსისტემაში, ისევე როგორც ავტობუსების მეშვეობით. აი ამ ყველაფერთან ერთად განიხილება ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემის შემოღება. არ განვიხილავთ შეღავათიან ტარიფებს მათთვის, ვინც სამუშაო საათების განმავლობაში მოუწევს საათობრივი პარკირების სარგებლობა. ეს არის გათვლილი ზუსტად იმაზე, რომ გაჩნდეს მეტი სტიმული ნაკლებმა მანქანამ იმოძრაოს და რაც თავარია ნაკლებად დავაბინძუროთ ის ჰაერი, რომელსაც ჩვენი მოქალაქეები და მოსახლეობა სუნთქავს. ვინ მართავს ახალ საპარკინგო სისტემას? ირაკლი ხმალაძის თქმით, ეს თბილისის პარკინგი იქნება. რაც შეეხება თანხებს, რაც ახალი სისტემის დამონტაჟებას დასჭირდება, ირაკლი ხმალაძე ამბობს, რომ საათობრივი პარკინგის გადასახადი სრულად დააფინანსებს ახალ ინფრასტრუქტურას, ხოლო დარჩენილი თანხა საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას მოხმარდება. ხარჯვით ნაწილს პარკირების ახალი სისტემისას მთლიანად დააფინანსებს პარკირების ახალი სისტემის საშემოსავლო ნაწილი და უფრო მეტიც საშემოსავლო ნაწილის დარჩენილი სახსრები მოხმარდება მთლიანად საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებას. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თქვენ გინდათ რომ ეხლა ციფრებზე ვისაუბრო, გამიჭირდება ნამდვილად საუბარი, რა დაგვიჯდება, ეს დამოკიდებული იქნება რამდენ არეალს განვახორციელებთ და ამის საჭიროება როგორ იქნება წლიდან წლამდე და თითოეულ არეალში რამდენად მკაცრი პოლიტიკა იქნება საჭირო იმისთვის, რომ წესრიგი დავიცვათ საპარკინგო სივრცეებზე. თბილისის ვიცე-მერს ასევე ვკითხეთ, დაემატა თუ არა საპარკინგო ადგილები დედაქალაქში City Park-თან ხელშეკრულების გაწყვეტის შემდეგ. თუმცა ირაკლი ხმალაძე ამბობს, რომ ახალი საპარკინგო ადგილების გაჩენა City Park-ის ვალდებულება არ იყო და ეს არც მათი მიზანი არ არის.
რატომაც დღეს ასე მივიჩნევთ, რომ საპარკინგე პრობლემის მოგვარება არის დამატებით ახალი პარკირების ადგილების გაჩენა. ეს ის არ არის, რაც დღეს ქალაქს ჭირდება. დღეს ქალაქს ჭირდება ის, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალებებმა ნაკლებად დააბიძურონ ჰაერი და ცოტა უფრო სუფთა ჰაერი ვასუნთქოთ ჩვენ მოქალაქეებს, რისთვისაც საჭიროა ნაკლებ მანქანები დატირდნენ. ამიტომ ჩვენი პოლიტიკა არ არის წავახალისოთ სატრანსპორტო საშუალებების კიდევ უფრო მეტად გამოყენება. ჩვენი პოლიტიკა არის წავახალისოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოყენება. საქმის კურსი ასევე დაინტერესდა, რა პირობებით შესთავაზა მიწისქვეშა პარკინგის განახლებული პროექტი მერიამ ბიზნესს იმისთვის, რომ მათი ინტერესი ამ პროექტისადმი გაეჩინა. გვახსოვს, რომ დედაქალაქში 3 ადგილზე გამოცხადებულ მიწისქვეშა პარკინგის განხორციელებით არც ერთი კომპანია არ დაინტერესდა. მოგვიანებით მერიამ განაცხადა, რომ განახლებული პირობებით ისინი ფართს ინვესტორს საკუთრებაში გადასცემდნენ და არა იჯარით. ირაკლი ხმალაძე დღეს ამბობს, რომ ეს არც ისე დიდი სტიმულია და მერია ინვესტორებს სხვა მიმართულებით დაეხმარება, რაც ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევის შედეგად გადაწყდება. შეგახსენებთ, რომ მიწისქვეშა პარკინგის მოწყობაზე მერიას ინტერესთა გამოხატვა 3 ადგილზე აქვს გამოცხადებული, ესენია ვაგზლის მოედნის მეტროს, ვარკეთილის მეტროსა და გეგეშიძის სკვერის ტერიტორიები. ინტერესთა გამოხატვა 1 ოქტომბერს დასრულდება. მადლობა სალომე მეცხარიშვილს. ახალი რეგულაციები აზარტული მოთამაშეებისთვის 25 წლამდე მოქალაქეებს შესაძლოა სამორინეებსა და ონლაინ თამაშებთან წვდომა შეეზღუდოთ. ამ ვერსიას ფინანსთა სამინისტროში არსებული სამუშაო ჯგუფი განიხილავს. ასაკობრივი ზღვარის გაზრდა კერძო სექტორისთვის მიუღებელია, თუმცა ეს არ არის ერთადერთი სიახლე, რაც შეიძლება ამ დარგისთვის ახლო მომავალში რეალობად იქცეს. კანონპროექტის ძირითადი დეტალები და ბიზნეს ომბუდსმენის პოზიცია დავით ჭალაღონიას სიუჟეტში. აზარტული თამაშები 25 წლამდე მოქალაქეებს შესაძლოა ეკრძალოთ. ასეთი რეალობა საქართველოში იმ შემთხვევაში დადგება, თუ ფინანსთა სამინისტროში არსებული სამუშაო ჯგუფი ამ მოსაზრებას შესაბამის კანონპროექტში ასახავს. სწორედ ასაკობრივი ცენზი იყო ერთ-ერთი მთავარი განხილვის საგანი სათამაშო ბიზნესის ასოციაციის კონფერენციაზე. კერძო სექტორმა ბიზნეს ომბუდსმენის და ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლების გასაგონად საჯარო დააფიქსირა, რომ სამორინეებითა და ონლაინ თამაშებით სარგებლობის 25 წლამდე მოქალაქეებისთვის შეზღუდვა ახალგაზრდების უცხოური საიტებით სარგებლობას და ხელზე თამაშის პრაქტიკას დაამკვიდრებს. ქართულ ეკონომიკას კი შემოსავლები მოაკლდება. წლოვანების ზღვარის აწევა ეს არ დაარეგულირებს და არ შექმნის იმის პრეცედენტს, რომ არ მოხდეს 25 წლამდე მოსახლეობამ რო არ ითამაშოს. ძალიან ბევრი მოთამაშე წავა უცხოურ საიტებზე, რაც გამოიწვევს კონკრეტულად პრობლემებს ეკონომიკაში, ეს გამოიწვევს ვალუტის გადინებას ქვეყნიდან. ასაკობრივი ზღვარი ისევ 21 წლამდე დარჩება, თუ გაიზრდება, ამის მიუხედავად აზარტული მოთამაშეები კანონის თანახმად შესაძლოა ერთიან რეესტრში აღმოჩნდნენ, რაც იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ ამ ბაზაში დარეგისტრირებული მოქალაქეები შეძლებენ აზარტულ და მომგებიან თამაშებში მონაწილეობას გარდა წამახალისებელი გათამაშებისა. კერძო სექტორისთვის ეს პირობაც მიუღებელია. ჩვენ თავაზობთ მიზანს, რა მიზანიც მათ აქვთ, აღნიშნული მიზნის მიღწევის ალტერნატიულ საშუალებას, რაც გულისხმობს კომპანიებისთვის უფლების მინიჭებას, რათა მათ მოახდინონ რეგისტრაციის პროცესში პირების იდენტიფიკაცია, სერვისების განვითარების სააგენტოსგან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე. ეს ერთადერთი ბაზა არ იქნება. კანონპროექტი ამბობს, რომ საჭირო აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული პირების სია შედგეს, რომლის ადმინისტრირება შემოსავლების სამსახური უზრუნველყოფს და იქ მოქალაქე ორი გზით აღმოჩნდება. საკუთარი მიმართვის საფუძველზე ან სასამართლოს ბრძანებით. გარდა იმისა, რომ სათამაშო ბიზნესის ასოციაცია ამ დეფინიციით დისკრიმინაციული მიდგომების საფრთხეს ხედავს, ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ კანონმა უფრო ნათლად უნდა განმარტოს, ვინ მოიაზრება აზარტული თამაშების დაუძლეველი სურვილის მქონეთა ჯგუფში. ვინ არის ეს დამოკიდებული პირი, ამასთან დაკავშირებით ალბათ უფრო მეტი სამუშაო არის გასაკეთებელი, ჩასატარებელი, რომ კონკრეტულად მოხდეს ამ ტერმინის დეფინიციის განსაზღვრა. მოსალოდნელი რეგულაციების გაცნობის შემდეგ ბიზნეს ომბუდსმენი, რომელიც ფინანსთა სამინისტროს სამუშაო ჯგუფში ერთადერთია, ვინც კერძო სექტორის პოზიციებს იცავს, მიიჩნევს, რომ ახალმა სამართლებრივმა გარემომ შესაძლოა სათამაშო ბიზნესის მომხმარებლებს ჩრდილოვანი გზებისკენ მიუთითოს და ეს სეგმენტი კონტროლის არეალიდან საერთოდ გავიდეს. აღნიშნულ დრაფტში, რომელიც წარმოდგენილია, ასაკი განსაზღვრულია 25 წლით, რაზეც ჩვენ ვთვლით, რომ საერთაშორისო პრაქტიკა, რომელიც არსებობს ამ სფეროში, აბსოლუტურად სხვა რამეზე მეტყველებს და ის იწყება ძირითადად 18-დან ან 21 წლიდან და ხელოვნურმა აწევამ ბარიერის და დასაბუთების გარეშე აწევამ შეიძლება გამოიწვიოს უბრალოდ ამ ზღვარში არსებული ადამიანების ჩრდილში გადაყვანა.
ვიდრე ახალ კანონპროექტს პარლამენტი განიხილავს და დაამტკიცებს აზარტული თამაშების სექტორის პოზიციები ეკონომიკაში საქსტატმა დაითვალა და წარმოადგინა. სტატისტიკის სამსახურის ბოლო ციფრები აჩვენებს, რომ 2010 წლიდან ამ ბიზნესში დასაქმებულთა რაოდენობა ისევე როგორც მათი ხელფასები გაიზარდა. რაც შეეხება ბიზნესის ბრუნვას, ამასევე მზარდმა მაჩვენებელმა 2017 წელს 5 მილიარდ 600 მილიონ ლარს გადააჭარბა. ეს მხოლოდ მცირე ნაწილია იმ მონაცემებისა, რომელსაც საქსტატი აზარტული თამაშების სფეროში ფლობს. თუმცა როგორც უწყების ხელმძღვანელი ამბობს, მონაცემების შინაარსი შეიძლება უფრო მრავალფეროვანი გახდეს. მნიშვნელოვანია ინფორმაცია, რომ კონდეს საპრიზო განაცემების შესახებ, ასევე მომხმარებლისთვის მოგების სახით გაცემული თანხის შესახებ და აღნიშნული მონაცემების საფუძველზე ჩვენ შეგვეძლება უკვე მივიღოთ ინფორმაცია აღნიშნულ დარგში შექმნილი დამატებული ღირებულების შესახებ, რაც მეტად მნიშვნელოვანია და მეთანხმებით ეკონომიკაში აღნიშნული დარგის წილის განსაზღვრის თვალსაზრისით. რა ინფორმაცია შეაგროვებს საქსტატი აზარტული თამაშების ბიზნესიდან, ეს ალბათ იმაზეც იქნება დამოკიდებული, რა გავლენა ექნება სექტორზე მთავრობის ახალ რეგულაციებს. ამ ეტაპზე კანონპროექტი ისევ სამუშაო ჯგუფში განიხილება, შემდეგ კი დასამტკიცებლად პარლამენტს გადაეგზავნება. ვიდრე საზოგადოებაში კონსენსუსი არ იქნება, კანონპროექტის განხილვას პარლამენტი აშერებს. ასეთია საპარლამენტო უმრავლესობის პოზიცია და გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებული კანონთა პაკეტის იმ ნაწილთან დაკავშირებით, რომელიც საექსპორტო კანაფის მოყვანა წარმოებასთან დაკავშირებულ საკითხებს ითვალისწინებს. პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის განცხადებით, მიმდინარე კვირაში პარლამენტი კანონპროექტის მხოლოდ იმ ნაწილს განიხილავს, რომელიც მარიხუანას მოხმარების რეგლამენტაციას ითვალისწინებს. თელარა გელანტია მუშაობდა დღეს პარლამენტში და უფრო მეტ დეტალს გვეტყვის. თელარას აღმოჩნდობის რატომ და რა ვადით გადაიდო და გადადო პარლამენტმა გახარეს უწყების მიერ მომზადებული კანონპროექტის ნაწილის განხილვა. ბექა კანონპროექტის ასე ვთქვათ მეორე ნაწილის განხილვა შეჩერებულია და ის კონსულტაციების დასრულების შემდეგ დაიწყება, აცხადებს პარლამენტის თავმჯდომარე, მაგრამ კონსულტაციის ფორმებსა და მასშტაბებზე ირაკლი კობახიძეს არაფერი უთქვამს. ერთი რამ ფაქტია, ხელისუფლებას პირველ რიგში კი საკანონმდებლო ხელისუფლება სავარაუდოდ შეეშინდა საეკლესიო ხელისუფლების მიერ დაანონსებული ეგრეთ წოდებული სანთლების რევოლუციის ან მხოლოდ მაშინ გაახსენდათ საზოგადოება და მოქალაქეების დამოკიდებულების მნიშვნელობა ამ საკითხზე, როცა სამღვდელოებამ 2 დღის წინ გვიან ღამე პარაკლისი გადაიხადა სავარაუდოდ კანაფის კულტივაციასთან დაკავშირებული კანონპროექტის წინააღმდეგ, რადგან მხოლოდ ამ პარაკლისის და იმ გამოსვლების შემდეგ განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ საკითხის განხილვის გადადება საზოგადოების უკეთ ინფორმირების მიზნით ხდება და შემდეგ უკვე მიყვნენ უმრავლესობის წევრებიც პარლამენტში. სხვათა შორის კანაფის თემა აღმოჩნდა, რაზეც ამ ეტაპზე საპარლამენტო ოპოზიციაც და უმრავლესობაც ერთ აზრზე არიან. ორივე წინააღმდეგია, მაგრამ სხვადასხვა დოზით. კაკი ზოიძემ დღეს ფერმერებს კანაფის ნაცვლად ლურჯი მოცვის მოშენებისკენაც მოუწოდა. ძალიან ადვილად რეაგირებს, ასე თქვათ, ეკლესია ყოველდღიური ურთიერთობა ხალხთან, მრევლთან რეაგირებს და მოაქვს ჩვენამდე, ხელისუფლებამდე ის გზავნილი, რომელსაც მოქალაქეები გვიგზავნიან და პასუხისმგებლია ხელისუფლება მოусმინოს ყველა თავის მოქალაქეს, მით უმეტეს იმ რაოდენობით მოქალაქეს, რომელიც დღეს საქართველოს ეკლესიის მართლმადიდებლურ ეკლესიაში არის გაერთიანებული. ამიტომაც შინაგან საქმეთა სამინისტროს კანონი საპატრიარქოში უნდა გადაეგზავნა ჯერ? არა, აქ ხა ირონიული დამოკიდებულება ასეთ საკითხების მიმართ. მე გულწრფელად გეუბნებით, რომ საქართველოს ეკლესიას ყოველთვის ხონდა უდიდესი როლი ნარკოპოლიტიკის განსაზღვრაში. არაერთგვაროვანია განწყობების შიგნით გუნდშიც და ბუნებრივად ცხადია, რომ ეს გადადება არის აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება. იჩქარა მთავრობამ ამ კანონპროექტის განხილვა? მე შეფასება გამიჭირდება იჩქარა თუ არ იჩქარა, მაგრამ ფაქტია, რომ არ საზოგადოება და არც გუნდი ამისთვის მზად არ იყო ამ კონკრეტულ მოცემულობაში. დეპუტატები თუ მინისტრები ამართლებენ ამ უაზო ინიციატივას, ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად აქვს მიცემული დირექტივა, რომ ეს იქნას გატანილი, ეს კანონპროექტი გატანილი იქნას პარლამენტში. ჩვენ არ დაუშვებთ, რომ საქართველოში კანაფის პლანტაციები შეიქმნას და მისი საკანონმდებლო ბაზა იყოს მომზადებული აქ პარლამენტში. კანაფის კულტივაციასთან დაკავშირებით მომზადებული კანონპროექტის მხარდაჭერას არც დეპუტატი დავით ჭიჭინაძე აპირებს. ის აცხადებს, რომ ქართული ოცნების არც ერთ საარჩევნო პროგრამაში მსგავსი დაპირება არ ყოფილა. პარლამენტარის აზრით, ნებისმიერი ხელისუფლება, რომელიც აღნიშნულის დაკანონება შეეცდება ამ საკითხს გადაყვება. ამ კანონს მომავალი არ აქვს ნამდვილად, იმიტომ რომ ამ კანონის მიღება გამოიწვევს ამ ხელისუფლების სახში გაშვებას. მე ამაში დარწმუნებული ვარ.
არა აქვს მნიშვნელობა ვისი ბიზნეს ინტერესი იქნება პირდაპირ ვიტყვი რა ეხლა მასე ვყავ რომ ვიღათ ივანიშვილს მონობით ვაჭრობის ინტერესი რო გაუჩნდეს რა ამ მოცემულობაში გახარიას უწყების ავტორობით მომზადებულ კანონპროექტს არც დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის რომან კაკულიას მხარდაჭერის იმედი არ უნდა ჰქონდეს. ჩვენს კითხვაზე თუ საქართველოს კანაფის სამედიცინო და სამრეწველო წარმოების პოტენციალი აქვს ღირს თუ არა გარისკვა, რომან კაკულია ფიქრობს, რომ ამ ეტაპზე არ ღირს. ამ წუთას ჩემი სახით მხარდაჭერი ამ კანონპროექტს არ ყავს. თუმცა, რადგან ვთქვით, რომ ამაზე ბევრი უნდა ვიმსჯელოთ, ჯელობა იმას ნიშნავს, რომ ახალი მოცემულობები უნდა განვიხილოთ და ადამიანი ყოველთვის მზად უნდა იყოს სრულებისათვის. მე პირადად ასეთად ვივიშტებ ჩემ თავს. თანამედროვე დაკავშირებული ისტორია ეს ვერ გამოდგება ცხადია ენციკლოპედიებში შესატანად, როგორც საუკეთესო მაგალითი მთავრობას პარლამენტსა და თუნდაც საზოგადოებასთან ურთიერთობის, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ამით ჩვენ კარგ გაკვეთილს ვისწავლით, თუ დაგვიანებული არ არის და უფრო კორექტული და მაქსიმალურად ადეკვატურები ვიქნებით პირველ რიგში საზოგადოების მიმართ. მოკლედ ასეთია პარლამენტარების პოზიცია ამ საკითხზე. კანონპროექტის განხილვა უვადოდ გადაიდო. მთავარ კითხვა და ამ ეტაპზე მაინც რჩება, სად ეჩქარებოდა გიორგი გახარიას უწყებას და მთელს მთავრობას პრემიერის ხელმძღვანელობით და რატომ გაიტანეს ეს საკითხი მთავრობის ხდომაზე, თუ პარლამენტთანაც კი არ იყო პოზიციები შეჯერებული. მის გადარჩენია დავაკვირდეთ საზოგადოების ინფორმირების რა კამპანიას გამართავს ხელისუფლება და როდის და რა ფორმით დაუბრუნდება გიორგი გახარიას უწყების ავტორობით დაწერილი კანონი პარლამენტს, რომელზეც ჩვენი ინფორმაციით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად ეკონომიკის, ფინანსთა და სოფლის მეურნეობის სამინისტროებმაც იმუშავეს. სად ეჩქარებოდა? არ ვიცი. მადლობა, ეს იყო თელარა გელანტია. 4-დღიანი ფესტივალი ანაკლია ეკოვეივი რამდენიმე კვირაა დასრულდა. გამართლა თუ არა მოლოდინები და რა ნაწილში ჩეკინ ჯორჯიას პარკებში 4,160,000 ლარი დაფინანსებულმა პროექტმა და ასევე რა გეგმები აქვს ანაკლია ინტერტეინმენტ გრუპს. კომპანიის ხელმძღვანელი ბრანე კოსადინოვია საქმის კურსის სტუმარი. საღამოშტოს ბატონო ბრანე, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მობრძანებისთვის. დასაწყისში მინდა კითხოთ ერთ-ერთი ბოლო პოსტი Facebook გვერდზე, რომელიც თქვენს გვერდზე დაიდო. შემდეგი იყო, რომ 40,000 სტუმარი ყავდა ეკოვეივს 2018 წელს 40,000 ბილეთი გაყიდეთ, ანუ ეს ამას ნიშნავს, რომ ეკოვეივმა წელს 40,000 ბილეთს რეალიზაცია მოახერხა. Hello and good evening to you and thank საღამოშიდობის და მადლობა რომ მომიწვიეთ. About the post which was posted by our partners Exit რომელიც ჩვენი პარტნიორების მიერ იქნა გამოქვეყნებული, დიახ, შეიძლება ვთქვათ, რომ დაახლოებით 40,000-მდე ადამიანი დაესწრო ფესტივალს. So it's day by day counting. ეს ყოველდღიური დათვლის შედეგია, არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გავყიდეთ 40,000 ბილეთი. ეს ნიშნავს, რომ მთელი პერიოდის განმავლობაში ფესტივალის დროს დაესწრო 40,000 ადამიანი. 11,300-ზე მეტი ბილეთი გაიყიდა და ეს იყო თუ არის დათვლილი ბატონო ბრანე ეს 11,300-დან რამდენი იყო თქვათ უცხოელი ტურისტების წილი. აი ამ ტიპის დათვლას თუ აწარმოებდა თქვენი კომპანია? This type of calculation გამოთვლები through the whole period გავაკეთეთ მთელი პერიოდის განმავლობაში 6,000 multipasses that means 6,000-მდე მულტიპასი გაიყიდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები რჩებოდნენ ფესტივალზე მთელი ამ დროის განმავლობაში. სხვა მაჩვენებელს რაც შეეხება უკვე დამოკიდებულია თვითონ დღეებზე. გადავხედე ასე თქვათ ძალიან ბევრ კომენტარს თქვენს Facebook გვერდზე და იყო იქ დადებითი უარყოფით შეფასებებით ცხადია, მაგრამ ერთი რაც ყველაზე მეტად მოხდა ასე თქვა თვალში იყო ბევრი მომხმარებელი და იქ სტუმარი ეკოვეივის წერდა, რომ ძალიან ბევრი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი იყო და ეს მათ უქმნიდა დისკომფორტს ფესტივალის მიმდინარეობისას. კიდევ ერთი კონტროლი იყო საკმაოდ გამკაცრებული თქვა იგივე ნარკოტიკებთან მიმართებაში, თუმცა ერთი ფატალური შემთხვევა მაინც დაფიქსირდა ადამიანის გარდაცვალების. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების ამ დოზით იყოფნას რა დადებითი შედეგი ჰქონდა?
I think the police force did a really great job. პოლიციამ ძალიან კარგად იმუშავა. So they were there only for the people's safety and ისინი იქ იყვნენ მხოლოდ და მხოლოდ ადამიანთა უსაფრთხოებისათვის უზრუნველსაყოფად. დიდი პრობლემა ამაში არ გვინახავს, რადგან ისინი რომ იქ არ ყოფილიყვნენ, შესაძლოა დამატებითი პრობლემები გამოჩენილი იყო, უფრო მეტი ისეთი პრობლემა მოხდა, როგორც თქვენ დაასახელეთ წეგან. შესაბამისად ისინი ზრუნავდნენ ადამიანთა უსაფრთხოებაზე. აუცილებლად უნდა კითხოთ, გიორგი სიგუა იყო რამდენიმე დღის წინ საქმის კურსის სტუმარი, რომელმაც საკმაოდ მძიმე ბრალდებები წაგიყენათ, ასე თქვა, თქვენ წინააღმდეგ მე დარწმუნებული ვარ ამ გადაცემას მოусმენდით და თქვენც იქნებით საქმის კურსი ამასთან დაკავშირებით. რას უპასუხებდით მათ გარდა იმისა, რომ მან თქვა, რომ თქვა იგივე რაღაც ადამიანის ტრაფიკინგის მიმართული ადამიანის გადაცემის კუთხით თქვენ ხართ ნასამართლები და შემდეგ მან ასევე თქვა, რომ თქვენ არანაირი გამოსვლება არ გაგაჩნიათ მსგავს ფესტივალების ორგანიზების. და ეს კორუფციული გარიგება თქვენ შორის და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას შორის. Okay, about this topic, of course, I heard from different sides and განსხვავებული მხარებისგან დიდი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის სერიოზული ბრალდება, რომელიც აუცილებლად საჭიროებს პასუხის გაცემას, რადგან ყველა ვისაც აქვს გარკვეული წარსული, თქვა და როდესაც ხედავს, რომ ამ წლის ფესტივალი იყო ძალიან წარმატებული last 4 years, so I wouldn't უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში მას ეკნება ამგვარი ბრალდებები და მე არანაირ ენერგიას არ დავხარჯავ ამაზე პასუხის გასაცემად. და ბოლოს მინდა ისევ მიუბრუნდე პირველ კითხვას ჩემს ბილეთებთან დაკავშირებით 11000-ზე მეტი ბილეთი გაიყიდა, მაინც ქართველები ჭარბობდნენ წელს ფესტივალზე. ერთ-ერთი ასე ვთქვათ დამახასიათებელი მსგავს ფესტივალების ის უნდა იყოს, რომ მე რაც შეიძლება მეტი ტურისტი მოვიზიდოთ, ხომ? ანუ წელს თქვენი შეფასებით, აი რა დოზით უზრუნველყო ეკოვეიმა ტურისტების მოზიდვა და მომავალ წლებში იქნება თუ არა ეს უფრო მეტად ასე ვთქვათ აქცენტირება ამაზე და უფრო მეტ ცნობადობა თუ უზრუნველყოფს რომ უცხოელი ტურისტი მეტი შემოვიდეს ანაკლიაში და აი ეს პოტენციალი უფრო გაიზარდოს. ცნობადობა იყო პრობლემა თუ სხვა რა? Yes, of course. So that's why this is our main goal and main mission together with the tourism department to attract as much more visitors. დეპარტამენტთან ერთად რომ მოვიზიტოთ რაც შეიძლება მეტი ვიზიტორი საზღვარგარეთიდან. Because this is Georgian festival. დიახ, უმრავლესობა იყო ქართველი, რადგან ეს არის ქართული ფესტივალი, მაგრამ სურს ჩამოვიყვანოთ იმდენი ტურისტი, რამდენიც შესაძლებელია ორ თვეში. Went to 3000 people from abroad. 3000-მდე ადამიანი ჩამოვიდა საზღვარგარეთიდან სასტუმროებში და რა თქმა უნდა ჩვენ ვაპირებთ რომ ეს რიცხვი კიდევ უფრო გაიზარდოს. მაგრამ ადამიანებს სჭირდებათ რაღაცების გაგეგმა, როცა ისინი ჩამოდიან საზღვარგარეთიდან. ხშირად როცა ისინი ჩამოდიოდნენ, ვეღარ პოულობდნენ ადგილებს, ექნებოდათ პრობლემები ვიზასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენი მიზანი იყო, რომ უზრუნველყო უფრო მეტი ადგილი ვიზიტორებისათვის საზღვარგარეთიდან, მაგრამ უნდა დაუბრუნდეთ იმ საკითხს, რომ მხოლოდ და მხოლოდ 2 თვე გქონდა ყველაფრის გასაკეთებლად. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ამ პერიოდში გავაკეთეთ მაქსიმუმი. დიდი მადლობა ბრანე კოსტადინოვი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მობრძანებისთვის და მონაწილეობისთვის. ხადია რომ ეკოვეივის შედეგებს ჩვენ კიდევ რამდენჯერმე შევაჯამეთ, მას შემდეგაც საბოლოო ასე ვთქვათ ანგარიში გამოქვეყნდება. ლონდონის მერი ბრექსიტის საკითხზე მეორე რეფერენდუმს ითხოვს. მისი თქმით ამჟამინდელი მთავრობის მოლაპარაკებები არაეფექტურია და განმეორებითი რეფერენდუმის ჩატარება საჭირო. BBC-სთან მისი ინტერვიუს სხვა დეტალებს ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ნახავთ. ფაქტია, რომ ბრეგზიტის პროცესი საგრძნობლად გაჭიანურდა სხვადასხვა ბიუროკრატიული ბარიერების გამო. პოლიტიკოსები დღემდე ვერ ახერხებენ მოლაპარაკების დასრულებას. ამასობაში კი 2016 წლის 23 ივნისიდან 2 წელზე მეტი გავიდა. ბრეგზიტის კრიტიკოსები არც რეფერენდუმამდე აკლდა, თუმცა მას შემდეგ რაც მოლაპარაკებები გარკვეულწილად ჩიხში შევიდა და ბრიტანეთი რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა, ლონდონის მერი სადიკ ხანი რეფერენდუმის განმეორების საჭიროებაზე ალაპარაკდა. მისი თქმით, 2.5 წლის წინ, როდესაც ამ თემასთან დაკავშირებით დებატები მიმდინარეობდა,
მონაწილეობდა, არგუმენტები საკმაოდ აბსტრაქტული იყო. არსებული მთავრობის მიერ გამართული მოლაპარაკებების შემდეგ კი რთული სიტუაცია შეიქმნა. მისი თქმით, დიდ ბრიტანეთი ახლა ორი არჩევანის წინაშეა. ან გააფორმოს წამგებიანი ხელშეკრულება, ან დარჩეს ევროგაერთიანებაში. სადიქ ხანის თქმით ამ კითხვაზე პასუხის გაცემა ბრიტანელ ხალხს უნდა მიანდო. ბრიტანელმა ხალხმა უკვე დაინახა, რომ 2 წლის წინანდელი დაპირებები არ შესრულდა. შემდეგი არჩევანი გვაქვს ან მივცეთ საშუალება არსებულ ხელისუფლებას დაასრულოს მოლაპარაკებები ან დავრჩეთ ევროკავშირში. ჩვენ ხედავთ, რა შედეგები მივიღეთ ამ მთავრობის მიერ წარმოებული მოლაპარაკებების შემდეგ. 2 წელიწად ნახევრის წინ, როდესაც მიმდინარეობდა დებატები ამ საკითხზე, ბევრი არგუმენტი აბსტრაქტული იყო, რომელიც რეალობაში ვერ მოვიყვანეთ. საბოლოოდ მოლაპარაკების მაგიდაზე გვაქვს 2 ვარიანტი. მივიღოთ ცუდის შეთანხმება ან დავრჩეთ ევროგაერთიანებაში. ეს საკითხი ბრიტანელმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს. მან ასევე აღნიშნა, რომ ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ მეორე რეფერენდუმის საჭიროება დადგებოდა. თუმცა ის ვარიანტები, რაც ახლა დიდ ბრიტანეთს გააჩნია, მილიონი მილითაა დაშორებული დაპირებებთან, რომელსაც ბრიტანელი ხალხი რეფერენდუმამდე იღებდა. გარემოს დაცვის მინისტრმა მიშელ გოუმმა, რომელიც ბრეგზიტის ერთ-ერთი მხარდამჭერია, უპასუხა მერის წინადადებას, რომელმაც მისი განცხადება გააკრიტიკა. ადამიანებმა ნათლად დააფიქსირეს საკუთარი აზრი. ევროკავშირის დატოვებას 17.4 მილიონმა ადამიანმა მისცა ხმა. სადიქი თავისი განცხადებით ამბობს, რომ უნდა შევაჩეროთ პროცესი, შევაყოვნოთ და ყველაფერი ქაოსში გავრიოთ. ბოლო ინფორმაციით ბრეგზიტის შესახებ საბოლოო მოლაპარაკებების თარიღად 2019 წლის მარტია დასახელებული. საქმის კურსი დღეს ამი დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.